იაპონიაში. ო, ჩემი საყვარელი უიახლია ეს. ეს თემოსთან ძალიან დორანამაშტა. იაპონიაში მეცნიერებმა გამოიგონეს ისეთი პრეპარატი, რომელიც ხელს უწყობს ტკბილის ხელახლა ამოსვლას რა. რას ლაპარაკობ? ხო და თემო გვინდა რომ გავუშვათ ტურისტულებო მე აქ მოგვმართავთ. აუ მეც მაქვს. სტომატოლოგიური კლინიკები არ გამოჩდით და ეხლა უკვე სხვა გზას მივმართავთ. იაპონიაში გავუშვათ თემო, ტკბილის რამდენი დეფიციტი კბილი აქვს თემოს. სამი. სამი კბილი გვაქვს ჩალიჩო. სამ კბილზეა ან და კაცი ორი. ორ ნახევარზე მეტი. ეს მსონი მოგვაწოდა. ანუ ესე იგი რა გამოდის რომ რაღაც წამა თუ რა არის? ხო, ხო, დალევ წამას და ამოგდის კბილი? ანუ ინექციას იკეთებ, რაღაცა მაგრამ სად ამოგდის გააჩნია? შუბზე ამოგდის. შეიძლება სხვაგან შეიძლება შუბზე ამოგივიდეს. ხო, შეიძლება გამოწის პროცესშია. შეიძლება იდაპზე გაგეჩნდეს. ანუ ჩვეულებრივი კბილი იქნება. ჩვეულებრივი. ცოტა ოღონდ წვეტიანი რა. და მოქლიბავ მერე და დასვავ იმ ზონიდან. ხო, როგორც ერთი მინდა მოამრგვალო. კბილები რო არა აქვს. ბიჟბი კბილი. კი, აბა რა, რა თქმა უნდა. იაპონელი უკბილო. ჰართა მანაკომა ცოტა ესე რო ინახეს. ამოღვა. ცოტას რო უსწრებს ხო, ცოტა. ჰოტო ხაჩონა მაშტა. ჰოშჩორა.